18 წელი ხის გადამამუშავებელ საამქროში. აფხაზეთის ომის მონაწილე თემურ ჯაფარიძე წლებია გაუსაძლის პირობებში ცხოვრობს. დევნილი ადამიანისთვის ბინა არც ფოთში, ახლადაშენებულ დევნილთა კორპუსში მოიძებნა. ფოთის დევნილთა საქალაქო სამსახურში ჯაფარიძის პრობლემაზე ინფორმაციას ფლობენ, თუმცა არ იციან, როდის დააკმაყოფილებენ მას ბინით. აფხაზეთიდან დევნილი თემურ ჯაფარიძე ხის საამქროს თავს მას შემდეგ აფარებს, რაც დევნილობაში იმყოფება. ამბობს, რომ ფაქტობრივად ყველა ინსტანცია მოიარა, თუმცა სამართალი ვერს ატიპობა. ყველა რაც ინსტანციები იყო აფხაზეთის ინსტანციებიდან დაწყებული, თბილისის, საქართველოსი, რა ვიცი ასე, როგორც პილტოლთა კომიტეტის და ისი, ყველგან მიმართული ვარ და ყველგან საბუთები მაქვს შეტანილი, მაგრამ ამ თქვენ გიხედავთ, რომ 18 წლის განმავლობაში სადავარ და როგორ ვარ. ჯაფარიძის გაუსაძლის პირობებზე საუბრობენ მისი მეზობლებიც, რომლებიც ამბობენ, რომ დახმარების იმედი ფაქტობრივად გადაწურული აქვს. 18 წელი რო ცხოვრობს ამისთანა პირობებში, პირველ რიგში მაგას ეკუთვნის რაზე და ჯერ ერთი მეომარი ბიჭია, წესიერი, ყველაფერი. ახლა მოვა ეს ადამიანი პატრონიდან, შეიძლება გააგდოს ეს ადამიანი და საძავად გარეთ დარჩება. აფხაზეთიდან დევნილი მალხავს კუხიანიძე იმ პერიოდს იხსენებს, როცა ხუთსართულიანი კორპუსი, რომელიც ფოთში გორგასლის ქუჩაზე დევნილებს ერთ-ერთი პირველი გადაეცათ, ნაუმარ ადამიანებზე უნდა განაწილებულიყო. დავფედნენ უბრალოდ თემურისად, იქა ველოდით სავა არის, იმათ უნდა მიეღო ბინა, შემდეგ ებატებზე აგერ მალთაყვაში. მაგრამ მალთაყვაში რა მოხდა, თქვენ ძაგარგად მოგეხსენებათ. და დღეს თემურის სახლიდან ცხოვრობს, ხიბარაში ცხოვრობს. მე არ ვიცი იქ თუ იცხოვრება. საქალაქო სამსახურის უფროსი ვიოლეტა ჯღამაძე აღიარებს, რომ ჯაფარიძის საცხოვრებელი პირობები გაუსაძლისია, თუმცა როდის დაკმაყოფილდება ის საცხოვრებელი ბინით არ იცის. მისი დაკმაყოფილება სიმართლე გითხრათ ცდილდება ჩვენს კომპეტენციას, მაგრამ ჩვენ ყველანაირად გავუწევთ ჩვენ მდგომლობას, რომ დაკმაყოფილებული იქნეს ეხლა, როცა იქნება მშენებარე ბინები, აუცილებლად გავითვალისწინეთ მის სოციალურ და ყველა მდგომარეობას. ამ ეტაპზე თემურ ჯაფარიძის საკითხი ისევ გაურკვეველია, როგორც ამბობს, უკვე ქუჩაში ცხოვრებისთვისაც მზად არის.